ჯერ პირველ ისე ძალიან მინდოდა ამ პრაქტიკის ჩაწერა და მოწოდება თქვენთვის, რომ აი შუა ქუჩაში როცა ვაკეთებდი, გადამწყვიტე ჩამეწერა და ისეთი ხმაური იყო, უცებ სასწრაფოდ, ფორს-მაჟორულად ჩამოვედი მიწისქვეშა გადასასვლელში. მაგრამ აი თავარს გეტყვით ჩემო კარგო ადამიანებო, მაშ ასე, თუ წუწუნებთ ხშირად და მე ვიცი წუწუნებთ, რომ ფული არა მაქვს, არა მაქვს ფული. აი ეს ფრაზა ძალიან შეცდომით ნათქვამია. დიახ, დიახ, არაფერ შემთხვევაში მსგავსი დაპროგრამებით არ უნდა მოიქცეთ. თუ ასე იძახებთ, არ გექნებათ ფული. უნდა იძახოთ, მე მაქვს ფული, მაგრამ მინდა მეტი. მე მაქვს ფული, მაგრამ მინდა მეტი და თქვენ შეგიძლიათ არც მეტი არც ნაკლები, აიღოთ ნებისმიერი ნომინალი, 10 ლარიანი, 5 ლარიანი, 20 ლარიანი, 100 ლარიანი, შეხედოთ, ნუ ახლა აქ არა მაქვს და დახედოთ და ასე უთხრათ, ჩემო კარგო, ჩემო თაო, მე მაქვს, მაგრამ მინდა მეტი. ესეც ასე. და იმახსოვრეთ ძალიან მაგრად მოქმედებს. და ეხლა მეორე და მთავარი, რის გამოც ეს ძალიან ძალიან მინდოდა ჩამეწერა, რისი აღსრულების პროცესშიდაც ეხლა მოცემულ მომენტში ვიყავი და ჩაგრთავთ ეხლა ამ საქმეში პირადად თქვენ. იქ სადაც სიჩუმეა და ხელს მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, არავინ არ შემიშლის. აქვთ ისე მცდელობა. იმიტომ რომ ზემოთ ქუჩაში იმდენჯერ ჩავწერე დუბლი, უკვე ნერვები მომიშალა. არა, ეს რა სიტყვაა? ეს არის ძალიან ცუდი სიტყვა. არაფერ შემთხვევაში არ ვიშლით ნერვებს. მაშ ასე, თუ ფიქრობთ, ჩემო ძვირფასო ადამიანებო, რომ თქვენს ცხოვრებაში რაღაც სტაგნაციაა, გაჩერდა, გაშეშდა, არასათანადოდ მიდის, შენ გინდა მეტი მოძრაობა, მეტი დინამიკა და მეტი ყველაფერი კარგი, აი მაგალითად ფინანსებში. მადექით დაიწყეთ ზიარული. მე ვფიქრობ, სადაც გინდათ ეხლა ჯერჯერობით ამის საშუალებას სულ გვაძლევს ბუნება და გაიარეთ მოძრაობა, მოძრაობა და მხოლოდ მოძრაობაში შეგიძლიათ ესეთი პრაქტიკა დანერგოთ. აი მაგალითად მე მივდივარ ეხლა რაღაც თემასთან დაკავშირებით და უნდა გავიარო ამდენი და ამდენი ნაბიჯი. რა ვიცი, დავუშვათ 2000 ნაბიჯი. და თქვით, მე ჩემს 2000 ნაბიჯს ვუძღვნი ჩემი ფინანსური, ასე ვთქვათ, დინების გაქტიურებას. დავუშვათ სხვა მე ერთ ჩემს კილომეტრს უძღვნი ჩემი პირადი ცხოვრების გაქტიურებას. ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერს რასაც ვაკეთებთ, ვაკეთებთ მოძრაობაში, ვაკეთებთ ექშენში, ვაკეთებთ დინამიკაში. ხო არის გასაგები? მე გიждები ხანდახან ჩემს მიერ ამოფრქვეულ ფანტაზიურ აზრებზე, რომელიც ძალიან ძალიან მინდა გაგიზიაროთ თქვენ. აკუსტიკაზე ბოდიში, იმიტომ რომ ვარ მიწისქვეშა გადასასვლელში, მაგრამ მთავარია ეს აკუსტიკა თქვენ დღეს და რეზონირდებოდეს სუპერ სუპერ ფანტასტიკურად და ზუსტად დღეიდან დაიწყეთ. განსაკუთრებით მათ, ვისაც უყვართ ფეხის სიარული და თუ არ გიყვართ, შეგაყვარებთ. მაშ ასე მე ჩემს 1 კილომეტრს, ნახევარ კილომეტრს, კილომეტრ ნახევარს, 2 კილომეტრს ვუძღვნი ჩემი ფინანსური დინების, ფულის, მოსვლის მოძრაობას, აქტიურობას, პირად ცხოვრებაში გაბედნიერებასა და ამოძრავებას. იქ სადაც არის სკვდომა, იქ სადაც არის უმოძრაობა, იქ სადაც არის სტაგნაცია, იქ სადაც არის სტოპი, ჩვენ არც ეს არ გვაწყობს, ცოცხალი ორგანიზმი სულ მოძრაობაშია. როგორც დიდი ილია იტყოდა, ამ პროზაში გადავედი. აღარ გვინდა? ხო, დავამთავრებ. მხოლოდ მოძრაობა და მოძრაობა გადაგვარჩენს. დიახ, ყველა მოძრაობთ. აბა კარგად იყავით, წარმატებებს გისურვებთ ყველას, ვინც ამ ვიდეოს ნახავთ, გააზიარეთ და დაწერეთ კომენტარებში. მე ამ კომენტარს ვუძღვნი ჩემი ცხოვრების ამა და ამ სფეროს გააქტიურებას, ამოძრავებას. რაც გინდათ ის დაწერეთ, ოღონდ დაწერეთ და შეირგეთ. მიყვარხართ პირად კონსულტაციაზე, რასაკვირველია რას გააკეთებთ, მომართავთ. არა მარტო პირად კონსულტაციაზე ტაროზე, სხვადასხვა ეზოთერულ საკითხებზე. მიყვარხართ თქვენს თეას. აბა კარგად გავეშური იქ, სადაც მელოდებიან.